მოკლედ ცხარე კამათი მიდიოდა გიორგი სააკაძის შესახებ, იგი იყო პატრიოტი თუ სათავისო ადამიანი, მე ვიძახი რომ იყო პატრიოტი კაცი, რადგან ეგრომარე საქართველოს იმ დროს რა ბედი ეწეოდა კაცმა არ იცის და ბოლო გაქცეული მეფე ქუთაისში უკან დააბრუნა და დასვა ტახტზე, ხოლო ოპონენტი ვიძახის შემდეგ არგუმენტს რომ მრავალჯერ მიიღო სხვა სარწმუნოება და ასევე ის ცნობილი წერილი ჩაუვარდა ხელში, რომ ისე მოკლა რო უნდოდა და მაგიტო გადმოვიდნენ ჩვენ მხარეს, რომ ეგ წერილი ზოგადად მოგონილი მგონია თავადების მხრიდან, იმიტომ რომ ვერ იტანდნენ გიორგის აღმავლობას, მაღლა და მოუგონეს ასე ვფიქრობ და დააპირისპირეს მეფეს. აი თქვენ რას ფიქრობთ? იყო კიდე ბევრი არგუმენტები და თქვენი აზრი მაინტერესებს, დაწერეთ კომენტარებში. თქვენ რას ფიქრობთ? სათავისო კაცი იყო იგი თუ საქართველოს სიყვარულში მყოფი ადამიანი?